გამარჯობა, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. ადგილობრივ მუნიციპალიტეტები მომავალ წლის ბიუჯეტის პროექტზე მუშაობენ. წესის მიხედვით უნდა მოხდეს პროექტების საჯარო განხილვა, შემდეგ უკვე საბოლოო ვერსიას საკრებულოები დაამტკიცებენ. დღევანდელ გადაცემაში ბორჯომის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის პროექტზე გვექნება საუბარი. გადაცემის სტუმარია ბორჯომის მუნიციპალიტეტის საფინანსო, საბიუჯეტო, სამსახურის ხელმძღვანელი ქალბატონი მაია პაიჭაძე. მოგესალმებით ქალბატონი მაია და მადლობა რომ გვერთვებით გადაცემაში. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელებს და მაყურებლებს. ხალხო, მაია, დასრულდა თუ არა ბიუჯეტის პროექტზე მუშაობა და როდის დაიწყება უკვე უშუალოდ განხილვა? ბიუჯეტის პროექტზე მუშაობა უკვე დასრულდა. საკრებულოდან ამოწოდებული იქნა ბიუჯეტი თავისი, ასე ვთქვათ, შენიშვნებით, რაც გათვალისწინებული იქნა ბიუჯეტში და უკვე ბიუჯეტი ჩაწოდებული არის საკრებულოზე დასამტკიცებლად. ჩვენ უკვე ვიცით, რომ 18 დეკემბერს არის საკრებულოს სხდომა და ამ საკრებულოს სხდომაზე ბიუჯეტი უნდა დამტკიცდეს. კი ბატონო, საჯარო განხილვების გეგმა თუ არის შედგენილი? იმიტომ რომ როგორც ვთქვით, ეს ბიუჯეტი უნდა განიხილონ, როგორც არასამთავრობოებმა, ასევე კერძო პირებმა უნდა შეიტანონ მათ ეს თავიანთი შეხედულება, უნდა თქვა, გამოთქვა ამასთან დაკავშირებით. დიახ, ბიუჯეტი გამოქვეყნდება გაზეთში, ადგილობრივ გაზეთ ბორჯომში. და რა თქმა უნდა, იქნება განხილვის საგანი და საშუალება. შეხვედრის ფორმატში არ იქნება ბიუჯეტის განხილვა, სადაც მაგალითად თუნდაც ონლაინ რეჟიმში რომ იყოს ეს შეხვედრა, მსგავსი რამ დაგეგმილი არ არის? ან როგორ შეუძლიათ მოგაწოდონ თავიანთი მოსაზრებები ადგილობრივებს? ამ სიტუაციებიდან გამომდინარე, ახლა პანდემიიდან გამომდინარე, წელს შეიზღუდა მსგავსი განხილვები. მაგრამ ზოგადად განხილვის საშუალება ყველას აქვს, ვისაც ექნება ამისი სურვილი. შეგვიძლია რომ ბიუჯეტი განვიხილოთ და ასევე მოგახსენეთ, რომ პრესაში იქნება გამოქვეყნებული და თუნდაც დღევანდელი ჩვენი შეხვედრა არის ფაქტიურად საჯარო განხილვა, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ კი ბატონო, მაშინ გადავიდეთ კონკრეტულად ბიუჯეტის პროექტზე. როგორ განისაზღვრა 2021 წლის ბიუჯეტი, რამდენი ლარით განისაზღვრა და შემდეგ უკვე პრიორიტეტებზე ვისაუბროთ, რა დასახელდა მთავარ პრიორიტეტად. წრევანდელი ბორჯომის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი შეადგენს 20.050.000 ლარს. ჩვენი პრიორიტეტები უცვლელია: ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარება, ეს არის ჩვენი მთავარი და პირველი პრიორიტეტი. შემდგომ არის სოციალური განვითარება და სოციალური დახმარება მოსახლეობის, ასევე წელს რომ გითხრათ, კულტურული ღონისძიებები და კულტურის სფერო შედარებით ჩამორჩება და ამიტომ პრიორიტეტიც ვერ იქნება. და არის ასევე ჩვენი მთავარი პრიორიტეტი ზოგადად მოსახლეობის დახმარება და შექმნილი სიტუაციიდან დახმარებების გაცემა. კი ბატონო, რადგანაც ვახსენეთ, რომ მთავარი პრიორიტეტი არის ინფრასტრუქტურა, ალბათ გასულ წელსაც ინფრასტრუქტურა იქნებოდა, იმიტომ რომ ეს სამუშაოები, პროექტები რაოდენობრივად უფრო ბევრი მოდის ხოლმე. წელს რა სახის პროექტებია დაგეგმილი, რამდენიმე მათგანი თუ შეგიძლიათ მნიშვნელოვანი, რაზეც მაგალითად დიდი თანხაა გაწერილი, რომ ჩამოთვალოთ? ძირითადად წრევანდელი პროექტები ისევ განხორციელდება, როგორც ჩარშან, მოგეხსენებათ, ბორჯომ საკმაოდ მოცულობითი ინფრასტრუქტურული გეგმები აქვს და წელს ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, ისეთი მოცულობითი პროექტი არის სტადიონის რეაბილიტაცია, რომელიც ვიცი, რომ უნდა განხორციელდეს. არის ასევე ფეხბურთო მოედანზე საუბრობთ, ხომ, კაპიტანი მაია? ფეხბურთო მოედანზე. ერთ-ერთი მთავარი ეს არის. ჩვენ წელს განვახორციელეთ ისეთი მთავარი პროექტები, რომლებიც წლების განმავლობაში, ასე ვთქვათ, ბორჯომებელების ოცნება იყო, რომ განხორციელებული იყო. ეს იყო მუსიკალური სკოლის რეაბილიტაცია, მოსწავლე ახალგაზრდობის სკოლის რეაბილიტაცია, განხორციელდა გზების რეაბილიტაცია, რომელიც ასევე მთავარი პრიორიტეტია წლების განმავლობაში და ბორჯომის მუნიციპალიტეტის თითქმის ყველა სოფელი მოიცვა გზების რეაბილიტაციის პროექტმა. განხორციელდა ისეთი სკვერებისა და სტადიონების მოწყობა, რეაბილიტაცია. ასე რომ ის როგორც წელს, ასევე მომავალ წელსაც მსგავსი პროექტები განხორციელდება: ბინათმშენებლობა და ამხანაგობა, ასევე მთავარი პროექტი არის ერთ-ერთი ჩვენი ფასადების რეაბილიტაცია. ბინათმშენებლობა. როგორც რას მოიცავს აი ეს პროექტი? ნახან ვამბობთ, რომ ეს არის მთავარი პროექტი. ანუ ბინების მშენებლობა იქნება და ვის გადაეცემა? არა,
ბინების მშენებლობა ამხანაგობები აღნიშნემე, ეს არის ამხანაგობების თანადაფინანსებით პროექტების შენობების რეაბილიტაცია, ის რაც ამხანაგობას მიაჩნია პრიორიტეტად, მისი შენობები, მათი შენობების რეაბილიტაცია, ეს მოიცავს ლიფტებს, სახურავებს, ფასადებს, ის რაც თვითონ მოსახლეობას მიაჩნია პრიორიტეტულად და რა თქმა უნდა თანადაფინანსების პროექტი ქვია ამას, იმიტომ რომ მისი არსი ზოგადად ამხანაგობების არსი ეს არის თანადაფინანსება, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა იქ 5% და ძალიან მცირე პროცენტი არის მოსახლეობის თანადაფინანსება, ძირითადად მიმდინარე მუნიციპალიტეტი ახორციელებს ამ პროექტებს. რა თანხაჩადებული არის ამ მოხლში? ბიუჯეტიდან ამ ეტაპზე 650,000 არის გათვალისწინებული, წლის განმავლობაში შეიძლება ამან თუ საშუალება იქნება ამისი და გვექნება საშუალება კიდევ მოიმატოს ამ თანხამ. ერთ-ერთი მთავარი პროექტი მინდა კიდევ აღნიშნო, ეს იქნება მტრედის ხიდთან განხორციელდება, გაგრძელდება ის იმ სკვერის რეაბილიტაცია, რომელიც განხორციელდა და გაგრძელება იქნება ამ სკვერის, ასევე პოსტავას ბაღის რეაბილიტაცია განხორციელდება, ასევე პირველ სკოლასთან გვინდა სკვერის რეაბილიტაცია განვახორციელოთ. მთავარი ერთ-ერთი პრიორიტეტი იქნება ინფრასტრუქტურაში ასევე ფასადების რეაბილიტაცია. ასე რომ რეგფონდის, რა თქმა უნდა, რეგიონალური განვითარების სამინისტროდან წამოსული ტრანსფერებით და ჩვენი საშუალებებით ვაპირებთ ამ ყველაფრის განხორციელებას. რეგფონდი რახან ვახსენეთ, ქალბატონ მაია, წელს რამდენია გამოყოფილი ბორჯომისთვის რეგიონული ფონდიდან და ეს გასულ წელთან შედარებით უფრო მეტია თანხა თუ გაიზარდა თუ შემცირდა? ზუსტად ეხლა მე რომ გითხრათ თქვენ, აი ზუსტად ეს ციფრი მე ამ წუთში არ მაქვს რამდენი იქნება, მაგრამ ჩვენ ვარაუდობთ რომ დაახლოებით უნდა იყოს 8 მილიონამდე წელს რეგიონალური სამინისტროდან წამოსული თანხები. ამ მთლიანად მოხმარდება ინფრასტრუქტურული პროექტები. რა თქმა უნდა, ეს იქნება სოფლის განვითარების პროგრამაც იმუშავებს წელს და ჩვენ უკვე მესამე წელია ვახორციელებთ ამ პროგრამის ფარგლებში. ის რაც გამოყოფილი არის ცენტრალური ბიუჯეტიდან, იმავე რაოდენობის თანხით ფინანსდება ბორჯომის მუნიციპალიტეტიდანაც და ნუ ასე ვთქვათ, ცოტა ისეთი პროექტი გამოდის სოფლად, რომ არის საგულისხმო. რა თანხა სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში სახელმწიფოდან გამოყოფილი, ასაც ემატება კიდევ ერთი იმდენი ადგილობრივი ბიუჯეტი და რამდენადაც? 16,000 იყო შარშან გამოყოფილი შარშან წინას და ერთი იმდენი დაახლოებით, ესე იგი 900,000 აჭარბებს ეს თანხა, დაახლოებით ეს თანხა გამოდის სოფლის პროექტებში. კი ბატონო, როცა ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ვსაუბრობთ, ხოლმე ძირითადად მოვიაზრებთ გზას, წყალს, კანალიზაციას, ხომ? თუ შეგიძლიათ პროცენტულად მაინც რომ გითხრათ, მაგალითად მომავალი წლისთვის ადგილობრივი მუნიციპალიტეტი რას აპირებს, რამდენი პროცენტი დაიხარჯება გზების მშენებლობაზე, რამდენი თქვა წყალზე, რამდენი კანალიზაციის პრობლემაზე, თუ გაქვთ ესეთი გაწერილი გეგმა წინასწარი? მე ასე პროცენტულად ამ წუთში ამ მონაცემს ვერ მოგახსენებთ, მაგრამ თითოეული მათგანი, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, თითოეული მათგანის რეაბილიტაცია მომავალი წლის ბიუჯეტში გათვალისწინებულია. საინტერესოა, რა არის გატარებული 2021 წლის ბიუჯეტში ტურიზმის კუთხით, იმიტომ რომ პანდემიის დროს ძალიან დაზარალდა ინდივიდუალური მეწარმეები, იგივე მცირე ბიზნესი და ალბათ გექნებათ რაიმე გეგმა, რომელიც გამოიყვანს აი ამ მდგომარეობიდან ამ ადამიანებს. მოგახსენებთ, ყველა პროექტი, რომელსაც მუნიციპალიტეტი ახორციელებს, ეს არის გზების რეაბილიტაცია, წყლის სისტემების რეაბილიტაცია, საკანალიზაციო სისტემების რეაბილიტაცია თუ ქალაქის იერსახის მოწესრიგება, ყველაფერი ეს ტურიზმის განვითარებას ემსახურება. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ბაკურიანში წელს მუნიციპალური განვითარების ფონდი განახორციელებს წყლის სისტემების რეაბილიტაციას, რაზეც 10 მილიონი დაიხარჯება. და შესაბამისად ყველაფერი ის, რაც კეთდება ქალაქისთვის და რაც კეთდება ჩვენი სოფლებისთვის, ყველაფერი კეთდება ტურიზმის განვითარებისთვის და რა თქმა უნდა მოსახლეობისთვის. კი ბატონო, ქალბატონო მაია, ალბათ არის განსაზღვრული რაიმე საგანგებო ბიუჯეტი პანდემიის დროს დაზარალებულთათვის, იმიტომ რომ მე ვიცი რომ გქონდათ, ну შეიძლება საგანგებო ვითარებაში გამოიყო ეს თანხა, მაგრამ გათვალისწინებული გაქვთ მომავალი წლისთვის პანდემიის დაზარალებული ადამიანებისთვის, ну იქნება ეს ტურიზმის ზოგადად რა თანხა ჩადებული ამაში, თუნდაც სოციალური პროექტებისთვის, იმისთვის დახმარებებისთვის და ასე შემდეგ? ზოგადად დახმარებები, რაც თქვენ აღნიშნეთ და გაზაფხულზე განხორციელდა, ეს კერძო სექტორმა განახორციელა ჩვენი დახმარებით. წარმოდგენილ ბიუჯეტში, საგანგებო ბიუჯეტში ჩვენ მხოლოდ 50,000 იყო გათვალისწინებული, ეს არის რაღაც გადაუდებელი ფორსმაჟორული ხარჯებისათვის.
ასევე გათვალისწინებული გვაქვს სარეზერვო ფორჩი 350,000, რომელიც ასე ვთქვათ გარკვეულ სიტუაციებში გამოყენებული იქნება საჭიროების და მიხედვით. ასე რომ დახმარებები, რაც განხორციელდა და თქვენს მიერ იყო აღნიშნული, ეს კერძო სექტორის მიერ იქნა განხორციელებული. თუმცა მომავალი წლის ბიუჯეტში 50,000 გაქვთ ამისთვის. ამ ეტაპზე 50,000-ია გათვალისწინებული და კიდევ საჭიროების შემთხვევაში შეიძლება სარეზერვო ფონდიდან განისაზღვროს გარკვეული თანხები. განსაზღვრულია ქალბატონ მაია, მაგალითად, ვინ მიიღებს დახმარებას და რა სახის დახმარება იქნება ამ 50,000 ლარის ფარგლებში სარეზერვოს გარდა, რაც გაქვთ ჩადებული საგანგებო ბიუჯეტში? ამ ეტაპზე განსაზღვრული არ არის ის, რა სიტუაციაში, კონკრეტულ სიტუაციაში რაზეც იქნება საჭირო თანხები, იმ მიმართულებით იქნება მიმართული. კი ბატონო, სოციალურ პროგრამებზე უნდა გკითხოთ, რაც გაქვთ ბიუჯეტის პროექტში შეტანილი, რამდენია ამისთვის თანხა? ეს ისეთი ბუხლია, რომ ყველას აინტერესებს, იმიტომ რომ არის დაფინანსებები რაღაცა ოპერაციებისთვის, არის მედიკამენტებისთვის, წელს რამდენი გექნებათ ამისთვის განსაზღვრული და რაიმე განსხვავებული მუხში რაიმე დამატება ხო არ შევიდა ამასთან დაკავშირებით, თუნდაც იმის გათვალისწინებით, რომ პანდემიური სიტუაცია გვაქვს? მოგახსენებთ, პრევენტიულ ბიუჯეტში სოციალური პროგრამებისათვის გათვალისწინებული არის 2,118,000 ლარი. აქედან ის, რაც ბორჯომის მუნიციპალიტეტს საკმაოდ მოცულობითი აქვს ყოველთვის თანხა ჩადებული სტაციონალური მომსახურება, გახლავთ 900,000 ლარი ამისთვის გათვალისწინებული. და აქვე მინდა აღნიშნო, რომ ალბათ საქართველოში შეიძლება პირველებიც ვიყოთ, ერთ-ერთი ისეთი პროგრამა ჩაიდო ჩვენთან სოციალურ პროგრამაში, ეს არის დახმარება უშვილო წყვილებისათვის, ინვიტრო განაყოფიერების დახმარება, ასე ვთქვათ, განსახორციელებლად დახმარება. თითოეულ ბენეფიციაზე განისაზღვრა დაახლოებით 10,000 ლარის ოდენობით. და ამით ჩვენ გვინდა, რომ წვილებს და ზოგადად დემოგრაფიულ სიტუაციას შეუწყოთ ხელი და წვილებს მივანიჭოთ ძალიან დიდი ბედნიერება ამ პროგრამის. ესაა მომართლიანობა ქონდათ ქალბატონ მაია, საინტერესო დამთანამატია ხო მოყვიანი? იყო ამისი პრობლემა რეალურად? იყო მომართლიანობა და ჩვენ წინა ბიუჯეტით ეს განსაზღვრული არ ჰქონდა, წინა წლის ბიუჯეტით. და აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ ეს პროგრამა განგვეხორციელებინა და თან განგვეხორციელებინა თითქმის სრულად, იმიტომ რომ მოსახლეობას მოგეხსენებათ, საკმაოდ დიდი თანხა ჭირდება ამის განხორციელებას და დაახლოებით განსაზღვრეთ, რაოდენობა არ გვაქვს, რა თქმა უნდა, და მომართლიანობის რაოდენობა არ გვაქვს განსაზღვრული, რამდენი იქნება, მაგრამ ეტაპობრივად ჩვენ ვეცდებით, რომ შევძლოთ წვილების ინტერესების დაცვა და მათი, ასე ვთქვათ, დაფინანსება. კი ბატონო, ონკოლოგიურ პაციენტებისთვის თუ გაქვთ გამოყოფილი და რა თანხა? რა თქმა უნდა, ესეც მოისაზრება სტაციონალურ და მედიკამენტოზე მკურნალობაში არის გარკვეული მუხლები აქ ჩადებული, ასე კონკრეტულად თანხა არ გვიდებს მომართლიანობის შემთხვევაში, რაც დაჭირდებათ ამ თანხის 2000 ლარის ფარგლებში, ამ თანხის ანაზღაურება განხორციელდება, იქო ქიმიოთერაპიისთვის ჭირდებათ, ისეც საოპერაციო თანხების კიდევ ცალკე და ფინანსება განხორციელდება და ამ პაციენტების ჩვენ ყოველთვის დიდ ყურადღებას ვაქცევთ ონკოპაციენტებს და წელსაც საკმაოდ თანხები გვაქვს განსაზღვრული. ასევე გვაქვს სხვადასხვა სოციალური პროგრამები, ის რაც ყოველწლიურად ვახორციელებით. ეს არის მრავალშვილიანების დახმარება, შოშემოპირების დახმარება, ობლების დახმარება, ღვაწმოსილი ადამიანების დახმარება, ვეტერანების, ყველანაირი და ჩვენ გვაქვს აღდგომოთ და საახაცლოთ დახმარება, ყველა იმ ბენეფიციას, რომელიც მოიცავს სოციალური პროგრამები, გვაქვს შეშით უზრუნველყოფის დახმარება შემოდგომაზე და მრავალი სოციალური პროგრამა ჩვენს პროგრამებში განხორციელებული და მოიაზრება ამ პროგრამების განხორციელება. კი ბატონო, ძალიან კარგი იქნება დიდი რო იყოს ჩვენ საეთერო დრო, უფრო ვრცელი რო იყოს და უფრო კონკრეტულად რო საუბრობდეთ, მაგრამ მინდა რომ ცოტა-ცოტა მაინც შევეხოთ რაღაცა გარკვეულ მუხლებს, რომლებიც მეტად საინტერესოა მოსახლეობისთვის. მინდა ერთ-ერთი საინტერესო მუხლი ასევე სტიქიით დაზარალებულებისთვის, იმიტომ რომ ბორჯომი ისეთი მუნიციპალიტეტია, არ ვიცი, ძალიან ხშირია ხოლმე, თქვა, ტყეში გაჩენილი ხანძარი, ხშირია ხოლმე, არ ვიცი, წუხე მაგალითად მიწისძვრა იყო და ამის შედეგად სოფელ დგვართან მაგალითად, ხო, დგვარ ში არის მეწყერი დაზარალებულები, ანუ ტერიტორია სადაც მეწყერია. აი ასეთი სტიქით დაზარალებულებისთვის თუ გაქვთ რაიმე გამოყოფილი თანხა, რა თანხაა ჩადებული და ვის შეუძლია რომ ისარგებლოს ამით?
სტიკი დაზარალებულებისათვის კონკრეტულად ზოგადად ასე ხდება სტიკი დაზარალებულებისათვის თანხის გამოყოფა, როდესაც რაღაც სტიკიური უბედურება ხდება. ამ შემთხვევაში შემდგომ ხდება თანხების გამოყოფა სარეზერვო ფონდიდან, რომელიც მერის ფონდია, როგორც მოგახსენებათ, ამ ფონდს მერი განკარგავს და მისი სტიკის კომისიის და მისი ასე ვთქვათ უშუალო გადაწყვეტილებით ხდება ამ ფონდიდან თანხების გამოყოფა. ჩვენ ეხლა წავდა ერთი ხანძრით დაზარალებული და მას ზარალის ასე ვთქვათ სრულ ანაზღაურებას ვერ მოახერხებთ, მაგრამ გარკვეული თანხებით ვეხმარებით, რომ მან შეძლოს ამ ბინაში შესვლა და ცხოვრების გაგრძელება. სტიკის პრევენციის თვალსაზრისით, მაია, მაგალითად, როცა ხანძარი ჩნდება ხოლმე, მაშინ ვამბობთ, რომ არ იყო პრევენციული ზომები წინასწარ გათვალისწინებული, რაღაცა არ გვქონდა ბოლომდე გაკეთებული. არის პრევენციული ზომებისთვის, მაგალითად, ტყეში ხანძარი როარ გაჩნდეს ამისი პრევენციისთვის. მე მოგახსენეთ, სარეზერვო ფონდი არსებობს ამისთვის და ხდება საჭიროები ფორს-მაჟორულ სიტუაციაში ხდება თანხების გამოყოფა მაშინვე, როდესაც დაგჭირდება ჩვენ ეს თანხები. კი ბატონო, წეღა ნახსენეთ საფეხბურთო მოედანი, რომელიც ერთი მნიშვნელოვანი პროექტი იქნება და რომელსაც ალბათ დიდი ხანია ბორჯომელები ელოდებიან. უბრალოდ თანხის დაკონკრეტება, რა თანხა იქნება ამისთვის გამოყოფილი და მოესწრება თუ არა 2021 წელს აი ამისი რეაბილიტაცია? სავარაუდოდ უნდა მოესწროს მილიონ ლარამდეა განკუთვნილი ამისთვის. მე როგორც ვიცი, შეიძლება რეგიონალური ფონდიდან მოხდეს, შეიძლება უშუალოდ ჩვენგან მოხდეს, ესეც უკვე დაკონკრეტდება წლის დასაწყისში. კი ბატონო, რელიგიურ ორგანიზაციების დაფინანსებასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, რამდენია აი ამ მუხლში გაწერილი თანხა და როგორ შეუძლიათ მაგალითად კონფესიებს ისარგებლონ აი ამ თანხით? როგორ უნდა მოგმართონ, როგორ აქ გაქვთ გატარებული ბიუჯეტში? ბიუჯეტში არის როგორც რელიგიის დაფინანსება, ესე გვაქვს ჩვენ გატარებული 165000 ლარი არის ამ ეტაპზე გათვალისწინებული. ბორჯომბაკურიანის ეპარქია ფინანსდება ამ თანხით. მხოლოდ ბორჯომბაკურიანის ეპარქია. ახლა ამ თანხით ახორციელებს ბორჯომბაკურიანის რეაბილიტაცია, ეკლესია მონასტრების მცირე რეაბილიტაციას, ხატების დაწერას, მოხატვას, ამ სამუშაოებს ახორციელებს. სხვა კონფესიებს აქვს შესაძლებლობა ამ თანხით სარგებლობის თუ არ არის ასეთი დანამატი ბიუჯეტში? ამ ეტაპზე არ არის და ნუ აიცი ხო თუ მოგმართავენ ალბათ. კი ბატონო, და ბოლოსკენ წავიდეთ განათლების საკითხსაც მინდა რომ შევეხოთ. მე ვიცი რომ დელეგირებული თანხა იყო გასულ წლებში განათლების სფეროსთან დაკავშირებით, სკოლებში რაღაც რეაბილიტაციებთან დაკავშირებით, სველი წერტილების მოწყობასთან დაკავშირებით. წელს როგორ იქნება და ბორჯომისთვის თუ არის გამოყოფილი რაღაცა დელეგირებული თანხა ამისთვის განათლების სფეროსთვის? მოგახსენეთ, 470000 იყო წინა წელს ამ კუთხით გათვალისწინებული და სველი წერტილების მოწყობა რეაბილიტაცია განხორციელდა მთელს რიგ სკოლებში და წელსაც ალბათ იქნება თანხა გამოყოფილი. ჯერჯერობით ეს იყო ტრანსფერი, იყო კაპიტალური ტრანსფერი იყო და ჯერჯერობით თანხა არ არის გამოყოფილი, მაგრამ წლის დასაწყისში ამ თანხების გამოყოფა ხდება. ანუ ერთ-ერთი პრიორიტეტი იქნება განათლების სფეროც. რა თქმა უნდა, ყოველთვის არის სკოლამდელი და სკოლამდელი განათლება, რა თქმა უნდა, ეს უშუალოდ ჩვენი უფლებამოსილებაა და ყოველთვის პრიორიტეტულია. ასევე განათლებაც ხდება ტრანსფერის გამოყოფა რის ფარგლებშიც, ასევე ჩვენი თანხებით ამ თანხებზე დამატება ხდება და ჩვენ იმ შემთხვევაში თუ კი სკოლებიდან მომართვიანობა ხდება, მაგალითად სტადიონი განახორციელეთ, სტადიონების რეაბილიტაცია სკოლებისთვის, დარბაზების წინაწლებში. ანუ ამ დელეგირებულ თანხასთან თავისი პრიორიტეტებიც მოყვება, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია სამინისტრო და რა შეიძლება რომ გაკეთდეს. რომელი სკოლის მშენებლობა ხომ არ იგეგმება გაბატონო მაია წელს? არა, სკოლის მშენებლობა არ არის გათვალისწინებული. კი ბატონო, და უკვე ბოლოსკენ გვითხრათ წრევანდელი 2021 წლის ბიუჯეტი, უფრო სწორად აღემატება თუ არა 2020 წლის ბიუჯეტს, ან გაგვეზარდა თანხა ადგილობრივ ბიუჯეტში თუ პირიქით დაიკლო? შარშენდელი დამტკიცებული ბიუჯეტი გახდა 20 მილიონი წელს, ჩვენ ვამტკიცებთ 20.850.000 ლარს. და ნუ შესაბამისად ჩვენი გეგმა წლის განმავლობაში
დღეის მდგომარეობით ჩვენი დაზუსტებული ბიუჯეტი 33 მილიონ ნახევარია. 13 მილიონ ნახევრი ტრანსფერები შემდგომ გადმომავალი ნაშთებმა გაზარდა ბიუჯეტი, ასე რომ ჩვენი ხარჯვითი ნაწილი 33 მილიონია. წელს ამ ეტაპზე როგორც შემოსავლებს, ასე ხარჯებს ჩვენ ვამტკიცებთ 20 850 000 შარშან 20 მილიონი იყო დამტკიცებული და შემოსავლების გეგმა 26 მილიონი ნახევარია და ხარჯვითი ნაწილი 33 მილიონი ნახევარი დაახლოებით. ეს ციფრი გახლავთ დღეს მდგომარეობით დაზუსტებული ბიუჯეტი. ანუ ადგილობრივი ბიუჯეტი გაიზარდა წელს 850 000, ჯერჯერობით 100-ია ყოველ შემთხვევაში. დიახ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო მაია. ანუ 18 დეკემბერს როგორც ვთქვით, დამტკიცება საკრებულო დაამტკიცებს აი ამ დოკუმენტს, ბიუჯეტის პროექტს, რომელიც მოამზადა ბორჯომის მერია. მე წარმატებებს გისურვებ, მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა.